Electroenergiei bazarze universaluri მიმწოდებლების გამოჩენა არ არის ერთადერთი, რასაც ბაზრის რეფორმა ითვალისწინებს. Energetikuli reformis ნაწილია ცვლილებების სახელმწიფო ელექტროსისტემაში. Როგორია განვლილი ეტაპები? Რა ასვლის ბაზრის მონაწილეებისთვის energetikul ბირჟაზე საათობრივი ვაჭრობის გადავადება და როგორ უნდა გახდეს საქართველოს გადამცემი სისტემის ოპერატორი სახელმწიფო ელექტროსისტემა? Ამ თემაზე ვსაუბრობთ გადაცემის მეორე ნაწილში ჩემი თანაწამყვანი კონკურენციის სააგენტოს თავმჯდომარის პირველი მოადგილე ლევან კალანდაძეა. Მოგესალმებით ლევან. Ჩვენს კითხვებს კი სენეკის წევრი გიორგი ფანგანი და ელექტროსისტემის დირექტორთა საბჭოს წევრი ზურაბ ეზუგბაია უპასუხებენ. Მოგესალმებით და მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Მოგესალმებით ბატონო, დიდი მადლობა ბატონ გიორგი, ბატონ ზურაბ, სტუმრობისთვის, საინტერესო თემით. Გადაუჭარბებლად შეიძლება ითქვას ალბათ, რომ ბოლო წლებში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რეფორმა ტარდება ენერგეტიკის სფეროში. Ეს შეიძლება სამომავლოდ არა მხოლოდ ენერგეტიკული სფეროსთვის, არამედ ზოგადად ეკონომიკისთვის გარკვეული გარღვევის, გარკვეული მნიშვნელოვანი ამძრავი ფუნქციის მატარებელიც იყოს. Რამდენად სწორად დავგეგმეთ, რამდენად სწორად განვახორციელებთ მომავალში ამ რეფორმას. ბატონ გიორგი, მოდით დავიწყოთ თავიდან. Სად ვართ ეხლა? Ამ ეტაპზე რა გამოწვევების წინაშე ვდგევართ? Ჩვენ ახლა ვართ ყველაზე ასე ვთქვათ მნიშვნელოვან ადგილას, როგორც ჩვენ რეპორტაჟიდან შევიტყვეთ, ეს არის მიმწოდებლების გამოჩენა საერთოდ ჩვენს ელექტროენერგეტიკის ბაზარზე. Თქვენ ძალიან თქვენ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რეფორმა არის, მე უფრო შორს წავდა ვიტყვი, რომ ყველა დროის ყველაზე დიდი მნიშვნელობის რეფორმა არის ენერგეტიკის სექტორში. Ჩვენ 1 ივლისს ასე ვთქვათ უკვე ოფიციალურად შევალთ იმ ფაზაში, როდესაც ელექტროენერგიის ვაჭრობას დაიწყებენ არა გამონაწილებელი ლიცენზიატები და ერთი კომპანიის ჭრილში, არამედ ეს იქნება უკვე სხვა პირები, ეს იქნება უნივერსალური მიწოდებელი, ეს იქნება თავისუფალი მიწოდებელი, საჯარო მიწოდებელი. Ანუ პრაქტიკულად ჩვენ იქ, სადაც აქამდე არ არსებობდა ბიზნეს გარემო, მთელ გარემოს ვქმნით. Და რა თქმა უნდა, ეს იქნება ძალიან დიდი წახალი მაღალი კონკურენციის პირობებში. რა თქმა უნდა, მაღალი კონკურენციის პირობებში, გამჭვირვალობის პირობებში, ეს არის იმდენად მნიშვნელოვანი, რომ ამის გარეშე პრაქტიკულად წარმოედგინეთ, ხომ, ეს ვალდებულება ჩვენ ხომ ევროკავშირის წინაშე ავიღეთ თავის დროზე, ხომ? ამის გარეშე ამ ყველაფრის გაკეთების გარეშე ევროკავშირის კი არ მიგვიღებენ აი ამ ხელო მნიშვნელობის რეფორმას. ბატონო, ძალიან მნიშვნელოვანია, რასაც თქვენ ბრძანებთ, მაგრამ ერთია ის, რასაც ბენეფიტის სახით იღებს სახელმწიფო, რასაც ბენეფიტის სახით იღებს იღებენ კომპანიები, მომხმარებელი, რომელიც ახლა გვიყურებს ტელევიზორში, მათთვის რა სარგებლის მომტანი შეიძლება იყოს თავისუფალი კონკურენტულ გარემოში ვაჭრობა კომპანიებისა, ენერგო კომპანიებისა? იცით როგორ არის, თუ ვილაპარაკეთ მოსახლეობაზე, პირველ რიგში აი უნივერსალურ მიწოდებელს რო დაუბრუნდეთ, ხო, მათი გამოჩენა, მათი ნომინირება და მათთვის ტარიფის დადგენა, ეს არის გარანტია, რომ მათთვის არაფერი არ შეიცვლება და ისინი იქნება დაცულები გარკვეული, ასე ვთქვათ, შეღავათიან ტარიფის ქვეშ. Ანუ სტაბილურობა გულისხმობს. Სტაბილურობა და შესაბამისად ცოტა ნაკლები, ასე ვთქვათ, ტარიფი ვიდრე დაუშვათ იქნება ბაზარზე. რაც შეეხება უკვე მსხვილ მომხმარებელს, ბიზნესს, ხო, აი მათთვის შეიძლება მართლა ძალიან საინტერესო პერსპექტივები. Ჩვენ აქამდე ქონდა, იცით როგორ გითხრათ, აი ეგრეთ წოდებული ტყელი ტარიფი, როცა წლის განმავლობაში ის არ იცვლება. არ დღის განმავლობაში და ასე შემდეგ, ხო, ერთი და იგივე არის. არ იცვლება გადახდის პირობები, არ იცვლება სხვადასხვა მიდგომები. აი ხა სხვანაირად იქნება. გაჩნდებიან ელექტრონიკით ვაჭრობი კომპანიები, რომელიც ელექტრონიკით ივაჭრებენ მიმწოდებლები მათ შორის, რომელიც შესთავაზებენ ამა თუ იმ მომხმარებელს სხვადასხვა პირობებს. იგივე ფასთან დაკავშირებით, სეზონური ფასები, დღის და ღამის ფასები, საათობრივი ფასები, გადახდის სხვა პირობები, თან ეს ყველაფერი აგებული იქნება ისეთ პლატფორმაზე, რომ ასე ვთქვათ, არადისკრიმინაციის პრინციპი იქნება დაცული, გამჭვირვალობის პრინციპი იქნება დაცული და პრაქტიკულად ისეთ საწარმოებს, მაგალითად რა ვიღოთ, ხო, რომელსაც ძირითადი მუშაობა, მათი მუშაობა მოდის აფხულის თვეებში, ძალიან ბევრ საინტერესო პერსპექტივას უქადის, იმიტომ რომ ალბათ ფასის თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, ფასის თვალსაზრისით. ბატონ ზურაბ, სააქციო საზოგადოება ელექტროსისტემა ხდება ამ რეფორმის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რგოლი. პრაქტიკულად თქვენ საქმიანობაზე მნიშვნელოვან წილად იქნება დამოკიდებული ამ რეფორმის წარმატების საკითხი. გადაცემის ქსელის ერთადერთი მიმწოდებელი გახდა, ლიცენზირებული მიმწოდებელი გახდა თქვენი კომპანია. თქვენი კომპანია როგორ, მოდით ასე ვთქვათ, ემზადება და როგორ არის ჩართული ამ პროცესში? რა ეტაპებს გადიხართ მიმდინარე პერიოდში?
Pirul și mi-a gătit rom, zălând Didi Madloba, imistru, urat rebecțeva, am reprimat, am etat, am reprimat, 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 Ara marto birja, birja are etetii componenti, am saerto reformis structurașii, birja stane tatari meu reorganizabili bazarii, asta e sabanso bazarii, da. Romis operere pe tot cangavale. Diah, da, am stane tatari, mi-o de visus au trebuit segmente, romis are nacno nișonovania. Vina e da, Europul standarde, gulis consumă, sunt unde ai hozdațului, ocroșuale di, balansi, mohmarebels, generația asta, usap trebuit șoris. Sorry, am istui, ce ცდილობთ რომ არ გამოვიგონოთ ველოსიპედი, არამედ გამოვიყვანოთ ის ორგანიზებული ბაზრის სტანდარტები, რომელიც დიდი ხანია დამკვიდრებული ევროპაში, დროის განმავლობაში არის გამოცდილი სათანადოდ და საუკეთესო ფორმით ჩვენი ამერიკელი ევროპელი პარტნიორების დახმარებით არის მომზადებული დასანერგად საქართველოში. Მე დაგეთანხმები თქვენ, რომ სახელმწიფო ელექტროსისტემა სწორედ ახლახანს მიიღო ერთ-ერთი გადაცემის სისტემის ოპერატორის ლიცენზია. Მანამდე ჩვენ გავიარეთ სრული სერტიფიცირება, როგორც მარეგულირებული კომისიის წინაშე, ასევე ენერგეტიკული გაერთიანების წინაშე, რაც გულისხმობს იმას, დიახ, ეს ორმაგი პროცესია, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ჩვენმა კომპანიამ პირველად თელ რეგიონში დაადასტურა, რომ ბუნებრივი მონოპოლია, როგორც ქსელის ოპერატორი, გამიჯნულია გენერაციას, გამიჯნულია ვაჭრობას, გამიჯნულია იმ სეგმენტებს, სადაც კომერციული ინტერესი შეგვიძლია რომ აუხსნათ ჩვენს მაყურებლებს, რატომ არის ეს მნიშვნელოვანი და რატომ არის ეს კარგი. Rasagrulia, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კითხვა, რაც არის აი ამ რეფორმის კუთხით, გულისხმობს იმას, რომ ქვეყანაში ეგოსისტემაში უნდა გაიზარდოს კონკურენცია და უნდა გაიზარდოს გამჭვირვალება. კონკურენციის და გამჭვირვალების გასაზრდელად ჩვენ გვჭირდება პირველ რიგში აი ეს ეგრეთ წოდებული ანბანდლინგი, განხილვა. Bunăbuie monopolier, sunt de ce am înțeles comerțul segmente. Esaris, electronicis mi-a odeba, esaris, electronicis generația, și segmente visează concurența și eleva vitarde bute. S-a dat, tau și forma economicului, ma agente, ma unda șezlon, საბაზრო მექანიზმების გამოყენებით მარეგულირებელი კომისიის მონიტორინგის ქვეშ სახელმწიფო მიერ უნიფიცირებული წესების და სტანდარტების თანახმად ეკონომიკის განვითარება. აი ამის მაყურებლისთვის რომ განმარტოთ, მას შემდეგ რაც სახელმწიფო ელექტროსისტემა გახდება გადამცემი სისტემის ოპერატორი, კონკრეტულად რა შეიცვლება მომხმარებლებისთვის მაგალითად? Მომხმარებლებისთვის შეიცვლება ის, რომ რასაც აქამდე ჩვენ ვერ ხედავდით, როგორ უზრუნყოფთ ენერგოსისტემა სინგლავის განაწილებას, როგორ უზრუნყოფთა ტვირთების ბალანს, რომელი სადგური მუშაობდა, რომელი მოხმარებელი უნდა იყო დამნაშავე უბალანსობაში, ან ენერგეტიკულ დარღვევაში, ან იგივე წინა საავარიო სიტუაციაში, აი ამის ყველაფრის გამჭვირვალე წესების მეშვეობით და თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით უზრუნყოფას გააკეთებს გადმოცემის სისტემის ოპერატორი. Გარდა ამისა, ჩვენი ეროვნული საბეჭდური ცენტრი, რომელიც წლების განმავლობაში ცნობილია მაყურებლისთვის, მისი კვალიფიკაცია, მისი დატვირთვა ბევრად უფრო იზრდება. აქ მოხდება გამიჯნა ტექნიკურად პასუხისმგებელი დისპეჩერების, ბალანსზე პასუხისმგებელი დისპეჩერების, კომერციული სეგმენტის უზრუნყოფის დისპეჩერების. Ცინა კვირას ნიკა ჩვენ სტუმრად ყავდა ქალბატონი ირინა მილორავა, ჩვენ ვისაუბრეთ ენერგეტიკული ენერგობირჟის თავისუფალი ვაჭრობის გადავადების ტექნიკურ საკითხებზე და ვისაუბრეთ იმაზე, რომ მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული ტექნიკური, მათ შორის პანდემიური ასე ვთქვათ, ფონის და სირთულეების გამო 6 თვით გადავადდა ბირჟის ამოქმედება, ბირჟა ტესტირების რეჟიმში მაინც მუშაობს. შეგვიძლია მომხმარებელს, მაყურებელს მივაწოდოთ ინფორმაცია, რა იკვეთება ამ ტესტირების რეჟიმში ვაჭრობის პარალელურად? გვაქვს რაიმე სირთულეები ტექნიკური თვალსაზრისით? რამდენად არის მზად ყველა ის სტრუქტურა, რომელიც ჩართულია ბირჟა, ელექტროსისტემა, ასე შემდეგ? რამდენად არის ყველა სისტემა მზად, როგორც სოფტის თვალსაზრისით, ისე საკადრო რესურსის თვალსაზრისით? თან ერთი მნიშვნელოვანი საკითხი მინდა ხაზი გაუშვათ. თქვენ ძალიან სწორად აღნიშნეთ, ბანო გიორგი, რომ ენერგო რესურსებით ვაჭრობა რაღაცე ფრთხილსიფრთხეზე მიმდინარეობდა და თავისთავად გარკვეულ სიმარტივესთან იყო დაკავშირებული. ახალი სისტემა პერსპექტივაში გულისხმობს
ვაჭრობაში ჩართული კომპანიების ძალიან მაღალ პროფესიულ ხარისხს სტანდარტს. ისინი უშუალოდ უნდა, მათ უშუალოდ უნდა მიიღონ მონაწილეობა ვაჭრობაში, ფასდადგენაში და რამდენად არის მზად დღეს სისტემა იმისთვის, რომ ასეთი ტექნიკური მაღალი სტანდარტი იქნას უზრუნყოფილი. Რა გამოვლინდა ამ თვალსაზრისით ტესტირების რეჟიმში? Მათ შორის ელექტროსისტემის აზრიც მაინტერესებს. Ეცით რომ დავიწყოთ, ისე და სისტემას რომ დაუბრუნდეთ ხო, სახელმწიფო სისტემას. დღესდღეობით ის პროგრამული უზრუნველყოფა, რაც ამ კომპანიას გააჩნია, არის ისეთივე კარგი და საუკეთესო, რაც არის მოწინავე ქვეყნებში, ევროპაში, ამერიკაში და ასე შემდეგ. თვითონ დავუშვათ იქ მომსახურე პერსონალი ვინც არიან, გავლილი აქვთ, ესე იგი, რამე თუ შეიძლება ტრენინგები და ასე თქვა ცონის ამაღლების, კვალიფიკაციის ამაღლების კურსები ყველაფერი და მათ პროფესიონალიზმში ეჭვი არავის არ ეპარებას, ამის საფუძველზე იქნა ზუსტად ეს გაწოტრე მიღებული, რომ ჩვენ მზად ვართ ამ რეფორმისთვის. იგივე შემიძლია თქვა ბირჟაზე, რომელიც იქნება ვაჭრობის თვალსაზრისით მომავალში ყველაზე მნიშვნელოვანი რგოლი, რადგან ზუსტად იქ მოხდება ძირითადი ელექტრონიკით ყველა ვაჭრობა და ყველა ასე თქვა ყველა ხელშეკრულება იქ დაიდება ზუსტად, იქაც მათაც აქვთ ყველაზე ესე იგი არჩევანი იყო ავერჩიეთ საქართველოს ყველაზე საინტერესო პლატფორმა, რაც შეიძლება იყოს ნორთპოლის პლატფორმა, მოხდეს ვაჭრობა, აბსოლუტურად მომზადებულია ბირჟა, ტესტირების რეჟიმი რაც მინდის, ეს არის ყველაზე საინტერესო, რასაც ჩვენ ვხედავთ. რეალურად ჩვენ საქართველოში დღემდე არ ვიცოდით რა იყო ელექტრონის რეალური ფასი, ღირებულება. ჩვენ გვაქვს რაღაც საბალანსო ფასის ღირებულება, ტარიფში დადგენილი რა არის, კონკრეტული რეგულებადი ჰესის, ხელშეკრულებიანი ჰესის, ასე შემდეგ, მაგრამ აი არ ვიცით რა არის საბაზრო ღირებულება ელექტრონიკის. აი ეს ნელ-ნელა კვეთება. თვითონ ჩვენი მხრიდან ენერგეტიკაში მომუშავე პერსონალის მხრიდან, ორგანიზაციების მხრიდან ყველაფერი მზად არის. ეხლა მთავარია რომ მეორე მხარეს მომხმარებლები ვინც იქნებიან, ხო, ასევე ახალი პირები ვინც გაჩნდებიან, მიმწოდებლები და ასე შემდეგ, ვინც უნდა მიიღოს უშუალო მონაწილეობა ამ ვაჭრობაში, ისინი იყვნენ მზად. მინდა თქვა რომ მათთან ერთად მუშაობა ძალიან კარგად მიდის და ეს ტემპი შენარჩუნდება და დარწმუნებული ვარ რომ როცა გაიხსნება 1 იანვარს, ყველა მზად იქნება. დღესაც უკვე პრაქტიკულად შემოითქოს თორთონ მზად ვარ, თუმცა ეს დამატებითი პერიოდი, რა თქმა უნდა, ჩვენ გარკვეულ ფორას გვაძლევს, რომ რამე თეორიული შეცდომა წინაღობაც გამოვრიცხოთ. ამ თვალსაზრისით ძალიან კარგად მივდივართ. და ერთს დავამატებ უბრალოდ, რომ აი ეს ბირჟის გადავადება დაუშვათ, ხო? რა თქმა უნდა, ჩვენ გეგონთ პირველი ის რო იქნებოდა, მაგრამ გადავადება ასევე წაადგება აი უნივერსალური მიმწოდებლის, ასე ვთქვათ, რომელიც პირველი უნდა გაეშვას გაშვებას, რადგანაც პირველ ეტაპზე იგივე დაუშვათ ფასთან დაკავშირებით არაფერი პრობლემა არ იქნება არც მოსახლეობას, არც ბიზნესს, იმიტომ რომ ჩვენ უკვე ზუსტად გვეცოდინება რა ფასზე გავაკეთოთ სწორება და როგორ დავთვალოთ. ანუ თქვენი მოსაზრება ამაზე და ბატონ ზურაბ, ასევე საბალანსო ბაზრის სეგმენტების გაშვებაც ხდება და ამ მიმართულებით როგორია მდგომარეობა? კი ბატონო, და ბირჟის ტესტირება მიმდინარეობს პარალელურად საბალანსო ბაზრის ტესტირებისა. ეს არ არის მარტო ორი სეგმენტი, ჩვენ ასევე ტესტავთ ორხრივი ხელშეკრულების სეგმენტს, ტესტავთ აგრეთვე სისტემას, საათ ურ აგრეთვეზე გადავდივარ და აგრეთვე სისტემა ერთდროულად უნდა დაიხვეწოს. მარტოა თუ თქვათ, რა არის ერთ-ერთი ისეთ მნიშვნელოვანი გამოწვევა, ჩვენ შევიძინეთ საუკეთესო ევროპული გამოსილი პროგრამული პლატფორმები ამ ორგანიზებული ბაზრებისთვის, მეგულისხმობ საბალანსო ბაზრისთვის, იმენსის პლატფორმა და ნორკულის პლატფორმა ბიზნესისთვის, მაგრამ ეს პლატფორმები უნდა მოერგოს საქართველოს რეალობას, ამას შეიძლება გარკვეული დრო. ზოგადად რომ ვთქვათ, ჩვენ ეს ტესტირების შედეგად ხდება, ხო, ტესტირების შედეგად შეიძლება მოარგო საქართველოს სპეციფიკას ეს პლატფორმები. და ზოგადად რომ ვთქვათ, რეფორმა ორიენტირებულია იმაზე, რომ ჩვენი ენერგეტიკული სექტორი გახდეს უფრო მაღალ ტექნოლოგიური, ორიენტირებული ციფრულ ტექნოლოგიებზე. თქვენ გესმით, რომ ეს არის ჭკვიანი უნივერსალური ჭკვიანი ქსელები, ეს არის ციფრული ქვესადგურები და ჩვენი სასწავლო ცენტრი ამზადებს დისპეჩერებს, ამზადებს ინჟინერებს, ამზადებს სპეციალისტებს, ბაზის სპეციალისტებს. ეს სპეციალობები დამატებით მოთხოვნადი იქნება და კიდევ უფრო მეტი მოთხოვნადი იქნება. მე ვგონი კარგად ანაზღაურებადიც. რასაკვირველია, ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ბოლოსკენ მივდივარ, ბატონებო, არ შემილია არ ვკითხო, არ ვიკითხო ამ თემასთან დაკავშირებით. ეხლა რას თქვენ ბრძანეთ? საბოლოო ჯამში საქართველოს ენერგეტიკულ სისტემას, როგორც ენერგეტიკულ ისე საინვესტიციო თვალსაზრისით, საკმაოდ საინტერესოდ და მიმზიდველად ჩამოყალიბების საშუალებას იძლევა. თუმცა ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენები რაღაცნაირად მგონია ჩემი სუბიექტური შეფასებით, რომ არის გარკვეული შემაფერხებელი აი ამ რეფორმისა, ხელისშემშლელი
Ce dau tu am tu alsa zis problema asta? Nebismieri, careva, energeticul, asta tu ca reforme, și da, mim din areoba, și ratk, ma unda, zian sa canem, zegăm tel sectors. Mi tu metes, iset, mișo, moment ce s-a dat, ce ne hlavart, ce ne arvac, etep, dragața, se ha, ta ușa trazeți zura sau obrob, da, hoi se dragața, etep, ce nu s-a dat, etos, dago si zbra. Ei sari, Europul, exarat, mat gaules, da, rasa ce nu, că tot hoi nabijai, rat certificireva, ico, nahse nebro, hteba, zalian, aset cu at, hura trebuie scoșare, Europele scudan, da, a minagit ca tro practiculat, hovo trebuie, abarept, euro cavșir, spir da pir, mesta cavșir, ce era gaua ketet, angariște, hovo, pactul, hovo Da, și să vă amintesc, nebismieri este ceare pe bida, nebismieri este cu atcari, dar probleme bișecna, și vă zanie, țuire da guște, smo mă ușor. Zăvodim perspectivă. Didi Madluba. Sunt Didi Madluba, zanie să-i te sau urci, gulșe matke Europ, toată lumea. Da, nu vor mișe de gheață, dar când am avut și da, uite, am teme zeters. Așa de iho, business partneri, dreși, ce ne-ți manește, uite, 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 uite